fuck. Პირველი შემიტომ რომ არ მგონია რომ ეს ყოველთვის პირადად ხემალაძის რაღაცა პირადი ხუშტური სამწუხარო ნიშნები არის ისაც საქართველოში იმ სულაც რელიგიური სფერო ძალიან ცუდად იჭრება ეს თქვა საერო სფეროში და მათ შორის სატელევიზიო სფეროში შედარებით შემოიჭრა ანუ თითქმის დარწმუნებული ვარ ხამის დამტკიცება არ შემიძლია ბუნებრივად მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ეს ყო ზარი ეს თქვა საპატრიარქო და ან ყოველ შემთხვევაში ადამიანები და ვისაც გულზე მოხდა ეს ბოლო გადაცემა რაც ყო გიორგი მაისურაძის მონაწილეობით და რაც ყო ძალიან კარგი გადაცემა ჩემი აზრით. ამიტომ მოვდივარ რომ სხვა დროს ალბათ შეიძლება კიდევაც იყოს ასეთ შემთხვევა, მაგრამ არც კი გავველოთ თავში იმან რომ გადაცემები დახურონ მით უმეტეს რელიგიური მოტივით. და მით უმეტეს რომ თქვიო თქვა წითელი ზონა ეს არის კრიტიკული და ანალიტიკური აზროვნების ხრივ ეს არის ალბათ ერთადერთი ნათელი ქართულ ფილოსოფიაში. არ შეიძლება ადამიანმა თავი მდგომარეობაში ჩაიგდო რომ შენივე გადაწყვეტილების გადათქმა მოგიხდეს დღეში რამდენჯერმე. სექტემბრის თვეში 69 სახელმწიფო ადამიანი არის მიღებული ხელშეკრულებით. ძველმა გენერალურმა დირექტორმაც კარგად იცოდა და მოვალეობის შემსრულებელსაც წინასწარ კარგად აუხსენით ჩვენ რომ ჩვენი ორგანიზაცია არ არის ფინანსურად დახინებული და გარკვეულ ოპტიმიზაციას ვითხოვდით მათგან. ნაცვლად ამისა მივიღეთ ის რომ 69 ადამიანია ხელშეკრულებით მიღებული და ამის ფონზე მიუხედავად იმისა, რომ გასაგებია, რომ არის ფინანსური შეჭირვება, მაგრამ ფინანსური შეჭირვა პირველში ოპტიმიზაციას ეთხოვდა და არა შტატების ასე გაბერვას უკვე. მე ვფიქრობ, რომ მან მიიღო ეს პიროვნული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ არ მგონია, რომ ჩვენს საზოგადოებრივ სივრცეში ვინმე ჭკუად ყოფილი იყოს, ვინც ესეთ სულელური გადაწყვეტილების რეკომენდაციას მისცემდა. და აი სულელური რეკომენდაცია, სულელური ნაბიჯი ატომაა, თქვა და საჭირო თქვენ ხაზე ჭერთ წითელ ზონას, რომ იყოს საძრო მოუწოდებს გადიოდეთ ეს ამას მომენტებს. მე მხარს უჭერ რომ იმ დონეზე რა დონეზე საეთერო ბადე არსებობს იმ დონეზე მაინც შევინარჩუნო. თუ იმის ფული არ არის რომ წითელი ზონა გადიოდეს, მაშინ იმის ფული არის რომ 79 ახალი ადამიანი ავიყვანო ჩვენ ხელშეკრულებით. თელ დღის განმავლობაში კეთდებოდა აბსოლუტურად ერთ გამომიცხავი განცხადებები, ანუ დაიწყო იმით რომ გადაცემა დაიხურა და აღარ გადიოდა. ერთ საათში მე უვიდე და არ დაიხურა და გავა ეთერში. ზოგადად მე გამაღიზიანა ამ ერთ გამომიცხავმა განცხადებებმა. ეს არის არასერიოზული. ნამდვილად ვერ ამოხსენი ეს რა ფენომენი იყო. საათში ერთხელ ყოველად ერთ გამომიცხავი და ერთ საწინააღმდეგო განცხადებების კეთება.